გამოგონებული უფრო და ხელს უწყობდეს კაუტების განვითარებას და სხვადასხვა სახის თამაშებს, სხვადასხვა სახის აქტივობებს გთავაზობდეთ, რათა ჩვენი ახალგაზრდობა იყოს გაცილებით ჯანმრთელი, იყოს მისწრაფებული ჯანსაღი ცხოვრების წესისაკენ და არა დაუშვათ ცეცხლის ნეგატივებისაგან, როგორიც არის დაუშვათ თუნდაც სიგარეტი, თუნდაც ნარკომანია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათ შორის ბულინგის წინააღმდეგარი აქტივობა მიმართულებს. მაშასე ვიმყოფებით გორის კულტურის და დასვენების პარკ ახალბახში, სადაც გოგონა სკაუტები ყავს სტუმრად და უნდა ვითამაშოთ ყველაზე სახალისო თამაშები. სულ გვაქვს სამი სტეიშენი, ასე რომ თქვა, პირველი City Game-ი, მეორე წყლის თამაშები და მესამე მაგიდის თამაშები. რა თქმა უნდა, ყველაფერს ერთად მოვივლით, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა იყოს ჩვენთან და ყველაზე პოზიტიური დღე გავატაროთ. წავით. როგორც კარგად ხედავთ, არიან ბავშვები და ვაწყობინებ მორზეს ამბანით იმ სიტყვას, რომელიც მე მომინდა რომ აეწყოთ. ამ შემთხვევაში იყო ეს სიტყვა იყო ვართალი ხარ, ამის თქმა არ მინდა და იმითავ რომ შემდეგი მონაწილეები შენს უკან დგანან, თუმცა ხო გოგონას კაუც აწყობენ. ასეთი იყო გოგონა სკაუტების მიერ ჩატარებული ერთი ლამაზი დღე გორში. იმედი მოგცო კიდევ შემოგვიერთებიან და ბევრ მხიარულ დღეს გვაჩუქებენ ქალაქს.